მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძღვები მე, ნიკოლოზ ჟავანაძე. ქართულ პოლიტიკაში არც თუ ისე ბევრი სახეა, რომელიც საზოგადოების, მოსახლეობის სიყვარულს და პატივისცემას იმსახურებს. ძირითადად ქართული პოლიტიკა არის გაჯერებული ფსევდოლიბერალური ტრენდით და იმ პარტიებით, რომლებიც გარკვეულ დირექტივებს იღებენ უცხოეთის ქვეყნებიდან და ცდილობენ გაატარონ ქვეყნისათვის დამღუპველი პოლიტიკა. გასულ კვირას ჩემთვის პირადად იყო საკმაოდ მოულოდნელი, როდესაც საინფორმაციო სააგენტოებიდან შევიტყვე დიმიტრი ლორთქიფანიძის პოლიტიკიდან წასვლის შესახებ. დიმიტრი ლორთქიფანიძეს ახლა საზოგადოების წინაშე წარდგენა არ ჭირდება. ეს არის ადამიანი, რომელიც ყოველთვის იყო სადარაჯოზე ეროვნული ფასეულობების და ყოველთვის გამოდიოდა სახელმწიფოებრივი პოზიციებით. დღეს სწორედ აი ამ ინფორმაციისგან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, გაგვეკვია თუ რამს მიაღებინა მან ეს გადაწყვეტილება, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, რას აპირებს. ასევე შევეხებით ჩვენ სხვა საკითხებს, ვინაიდან ჩვენ კვირაში ერთხელ გავდივართ, ხშირად ისე ხდება, რომ რამდენიმე საკითხს ვცდილობთ გვერდი არაუაროთ და მიმოვიხილოთ, ვინაიდან ბევრი არის საკითხები, რომლებიც საკმაოდ მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის და ზოგიერთ დაფარულიც არის მოსახლეობისთვის და ჩვენ ვაგებინებთ საზოგადოებას იმ ინფორმაციებს. აი მაგალითად გასულ კვირას საერთოდ არ იცოდა საქართველომ, რომ ერთი ორმა სააგენტომ თუ გავრცელა, რომ 97 წლის იუბილე აღინიშნა არტვინში და სხვათა შორის მე ჩვენმა ორგანიზაციამ უფლებადამცველთა გაერთიანებამ შევიტანეთ საპროტესტო წერილი საგარეო საქმეთა სამინისტროში ელჩის, თურქეთის ელჩის დაბარებასთან დაკავშირებით და არც ერთ საინფორმაციო საშუალებას, ტელევიზიას ეს არ გაუშუქებია. და ესეც ნათელი დასტურია იმისა, რომ როგორ არის გაყიდული ქვეყანა უცხოურ გავლენებზე, ესე იგი ქვეყნის შეურაცხყოფელი აქტი არავის არ გაუპროტესტებია და ესეც თქვენთვის მიმინდია თუ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. მოგესალმებით ბატონო დიმიტრი, ჩვენ საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი, ასეთი სტატუსით უნდა წარმოადგინოთ ბატონო დიმიტრი, იმიტომ რომ მან დატოვა პარტია, რომელშიც ბოლო წლებია ის მოღვაწეობდა. პირველ რიგში საზოგადოებას აინტერესებს, რატომ გადადგით ეს ნაბიჯი? საერთოდ პოლიტიკიდან თქვენ თქვით, რომ თქვენს განცხადებაში დროებით მიდიხარ, მაგრამ მაინც დროებითაც ეს წასვლა ცოტა არ იყოს მოულოდნელი იყო ბევრისთვის და პირადად ჩემთვისაც. ნიკოლოზ, საღამშვიდობის, მოგესალმები, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის და ინტერესის გამოხატვისთვის. ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია შენს გადაცემაში მონაწილეობის მიღება. რა თქმა უნდა, მივესალმები ჩვენს ერთგულ მაყურებელს, ვიცი რომ შენი გადაცემები სარგებლობს დიდი პოპულარობით, ნამდვილად ეხები მთელ რიგ ისეთ საკითხებისას, რომელიც როგორც ეგზისტენციალური გამოწვევა დამოკლეს მახვილივით კიდია ქვეყნის უსაფრთხოებას, ჩვენს ეროვნულ ინტერესს და ძალიან სამწუხაროა, რომ 49 მილიონიანი მილიონი ლარით დაფინანსებული საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებობის მიუხედავად განგაში ზარების დარისხება აი ესე ერთეული გადაცემებიდან თუ ისმის ხოლმე და ამისთვის რა თქმა უნდა მადლობას მოგაცემთ. დიახ, თუკი რამ არის დღეს ადვილი, ალბათ არის პოლიტიკური პარტიის დაფუძნება, დამეთანხმები. შენ არ ყოფილხარ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი, მაგრამ ნუ ჩამითვლი ზედმეტ კათინაურად, მაგრამ არც რომელიმე პოლიტიკოსზე ნაკლები აქტიურობა საზოგადოებრივი ცხოვრებაში შენი აქტიური მონაწილეობის თვალსაზრისით მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის ადამიანის უფლებები აყვანილი პოლიტიკის რანგში, ყოველთვის ყოფილა შენი დღის წესრიგის გამსაზღვრელი. აქედან გამომდინარე, აი ჩემ პასუხიც აქედან გამომდინარეობს. სულაც არ არის საჭირო ფორმალურად წარმოადგენდე რომელიმე პოლიტიკურ გუნდს, თუ კი ერთიანი ეროვნული ინტერესის გამომხატველი საქმიანობა შეგიძლია წარმართო უშუალოდ საზოგადოებასთან პირდაპირი კომუნიკაციის გზით. მე ნამდვილად არავის არ ვაყენებ შტილს, პირიქით მინდა მადლობა გადავუხადოთ ჩემს ყოფილ თანაგუნდელებს. მე ძალიან ბევრი ერთგული მეგობარი შევიძინე, თანამებრძოლი შევიძინე და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, დადგება დრო და ჩვენ გურული კრიმანჭულისა არ იყოს ეს მრავალ პოლიფონიურ ხმებად გაშლილი ხმები საბოლოო ჯამში ერთ სიმღერად გადავიქცევით, ერთ ჰარმონიად შევიკრებით და ჩვენ აუცილებლად ყველანი ვიტყვით ჩვენ საბოლოო სიტყვას.
თუმცა დღესდღეობით მე ვფიქრობ, რომ 225 პოლიტიკური პარტიის მიმართ არსებული მდობის რეიტინგი ყოველდღიურად კლებულობს და ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიის ლიდერის ან გუნდის მინუსი, ეს ზოგადად უნდობლობის ტრენდია. ზოგადად გამოიკვეთა ის ფაქტი, რომ პოლიტიკური ორგანიზაციების მიმართ აღარ არსებობს ნდობა და ეს არის ის მწარე რეალობა, რომელმაც ჩვენ უნდა გვიბიძგოს მეტი აქტიურობისთვის საზოგადოებასთან პირდაპირ ურთიერთობის გზით. ანუ მარტივად რო გითხრათ, ცალკე რჩებიან პოლიტიკური პარტიები, ცალკე რჩება საზოგადოება, ცალკე არის პოლიტიკური დღესასრიგი, ცალკე არის ის გაჭირვება, რომელსაც სამწუხაროდ ვერ ვამჩნევთ. და ამიტომ საჭიროა, როგორც მოგახსენეთ, გააქტიურება ამ მიმართულებით. პოლიტიკა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გულისხმობს არჩევანს. და თქვენი არჩევანი, ნიკა, ჩემი არჩევანი, ჩვენი მეგობრების არჩევანი, მათ შორის პოლიტიკური ლიდერების არჩევანი, საბოლოო ჯამში შეუძლებელია არ გულისხმობდეს იმ თეზისებს, რომლითაც განისაზღვრება ეროვნული ინტერესი. მე მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო და პირდაპირ მოუწოდო ყველა პოლიტიკოს, არაპოლიტიკოს, საზოგადოებრივი პოლიტიკური ორგანიზაციების ხელმძღვანელებს. მოდით განსაზღვროთ მინიმუმ 10 სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემა ჩვენი ქვეყნისთვის. დავირაზმოთ ამ პრობლემების გარშემო და უბრალოდ გამოვაცხადოთ ნებისმიერი ძალა, რომელიც საყოველთაო ეროვნული კონსენსუსით გზით მიღებულ ამ 10 სასიცოცხლო თეზის გვერდს აუხვებს და იტყვის, რომ არა, ჩემი ადგილი ამ ერთობაში არ არის, მე არ გეთანხმებით, რომ ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი და ამის მოგვარებისთვის უნდა დავიხარჯოთ ჩვენ, უბრალოდ გავრიყოთ აი ამ, ასე ვთქვათ, კონგლომერატიდან, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა შეიქმნას სწორედ იმისთვის, რომ ჩვენ გადარჩეთ. ყოფნა არ ყოფნის ზღვარზე დგას დღეს ქვეყანა. აი თქვენ ახლა ახსენეთ, მე სავსებით გეთანხმებით, რომ იმაში რომ არ არის აუცილებელი იყო რომელიმე პარტიის წევრი, რომ გამოხატო შენი პოზიცია, მაგრამ კარგად მოგეხსენებათ, რომ იმისათვის, რომ ახლა არჩევნებში გახვიდე და რაღაც შეცვალო ეს მძიმე რეალობა, რაც გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, არის საჭირო ერთმოშტად შეკრული გუნდი, რომელიც იქნება დამუხტული ფასეულობებით, იმ ეროვნული ღირებულებებით, რომელიც ასე აკლია ჩვენს ქვეყანას. და აი ახლა მე ხშირად ვაკვირდები, რომ აი ადამიანებს სურთ ცვლილებები, მაგრამ აი შეიძლება კონკრეტული ვიღაც პიროვნება გამოჩნდეს, მის მიმართ პატივისება იყოს, მაგრამ ხალხი როგორ არის, შეიძლება არ გახოს ამ ადამიანს, იმიტომ რომ ხალხი ვერ ხედავდეს ამ პიროვნებაში იმ ძალას, რომელიც შეცვლის რეალობას. აი ხა ჩვენ კარგად გვახსოვთ იგივე ის რეალობა, რაც იყო 2012 წლამდე, რომ ხშირად ვამბობ ხოლმე, როგორც 40 წელი ატარა მოსემ უდაბნოში, ისე გვატარებდნენ ჩვენ აქციებზე, არის მილიონიანი მიტინგები იყო ლაბის და ხალხი გამოდიოდა და შედეგს ვერ ვახცევთ, იმიტომ რომ არ იყო რაღაცა ის ორგანიზაციული მხარე, ის ფინანსები და ამიტომაც შეუძლებელი იყო რაღაცის გაკეთება. აი ამის გარეშე, პარტიის, ძლიერი პარტიის გარეშე შეუძლებელი ამის გაკეთება და ჩემთვის პირადად იმიტომ არის გულსატკენი, აი ხა თქვენი წამოსვლა აქ პოლიტიკური სივრციდან, მაგრამ თქვენ თვითონაც გვი დროებითი არისო და მე მჯერა რომ დროებითია. აი რა არის საჭირო, ხედავ თქვენ რომ რაღაცა შესაძლოა აი უახლოეს ხანში იყოს, შეიქმნას ისეთი პარტია, რომელიც კონკურენციასაც გაუწევს მოქმედ სახელისუფლებო გუნდს, რომლის რეიტინგი ნელ-ნელა მცირდება და გამოიმარჯვებს არჩევნებში. ხედავ თქვენ ამის რეალურად? მე მაგალითად აი ხედავ ადამიანებს, რომლებსაც აქვს გარკვეული რეიტინგი, მაგრამ ნუ ისინი ამბობენ ჩვენ არ გვინა, ხა პოლმეონების თავმჯდომარესავით ხა გამოდის, მაგრამ ყველა ხტებით ვიზეც მაგ საუბარი, საკმაოდ რეიტინგული ადამიანები არიან და არ უნდათ მათ. და აი რა ქნას მაშინ მოსახლეობამ, რომ ხალხი სურს ცვლილებები მოსახლეობას და აი ეს ცვლილებებისთვის არის ძლიერი პარტია საჭირო? დიახ, მე მინდა რომ გავაგრძელოთ თქვენ პირველ შეკითხვაზე პასუხი. მე მესმის რომ არ დაგაკმაყოფილოთ ჩემმა პასუხმა სრულიად ობიექტურად და სამართლიანადაც. მე უბრალოდ მინდა ფრჩხილები გავხსნა, ასე ვთქვათ, და ბოლომდე განმარტო, რას ნიშნავს ჩემი მოქმედება ამ შემთხვევაში. ეს მოქმედება პირველ რიგში, ნიკა, ნიშნავს იმას, რომ არჩევნების გზით ამ ხელისუფლების ამ ქვეყანაში, ამ ერთ პოლიტიკურ ერთმართველობით სისტემაში პოლიტიკური მართველი ძალის შეცვლა არის უბრალოდ წარმოუდგენელი, უბრალოდ შეუძლებელი. ჩვენ ამას ძალიან კარგად ვხედავთ, რომ არჩევნების გზით ხელისუფლება, არსებული დომინანტი მართველი პოლიტიკური სისტემა ვერ იცვლება.
ჩემი ნაბიჯით სწორედ აქეთკენ არის განპირობებული. Არა იმისკენ, რომ ხელი ჩავიქნიე, ურები ჩამოყარეთ და დავნებდი, თქვათ, მოქმედ არსებულ ვითარებას. Არამედ იმას, რომ ამითი მინდა მივაქციო ყურადღება, საზოგადოებრივი ყურადღება, სწორედ იმას, თუ რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ შევქმნათ იმგვარი პოლიტიკური სისტემა, იმგვარი, ასე ვთქვათ, ურთიერთობა ჩამოვაყალიბოთ პოლიტიკურ სპექტრსა და საზოგადოებრივ ძალებს შორის, რომ ერთიანი ძალისხმევით არჩევნებამდე შევცვალოთ სისტემა ქვეყანაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თუ არჩევნებს ველოდებით, მოვა ეს არჩევნებიც. ისევ განაწილდება, ასე ვთქვათ, ხმები ზუსტად ისე, როგორც წინასწარ იწერება ხოლმე, მე საარჩევნო გამოცდილება ნამდვილად მაქვს 1990 წლის 28 ოქტომბრიდან 27 წლის განმავლობაში ძალიან ბევრ არჩევნებში მონაწილეობას. რეალურად სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ 90-იან წლების არჩევნები გაცილებით დემოკრატიული და გამჭვირვალე იყო, ვიდრე ბოლო სამი არჩევნები, რომელიც ჩატარდა. აი დიმიტრი, ახლა თქვენ თვითონ ცვლილებები უნდა განხორციელდეს არჩევნებამდე. ამას როგორ აპირებთ, როცა ხელისუფლება არ მოდის აი ამ კონკრეტულ ნაბიჯზე? ეროვნული ინტერესის განსაზღვრის გზით და თანამოაზრეთა შემოკრებით და ჩემი შეერთებით ამ თანამოაზრეებთან. აი ელემენტარულად გეტყვით, ნიკა. ქართული, ხო? ქართული. ოცნება. რამდენი შეგიძლიათ ჩავამითვალოთ კიდე ქართულს? ქართული იდეა, ქართული მარში. ქართული იდეა, ქართული მარში, ქართული დასი, ქართული პარტია, ქართული ოცნება. აი ამ ხუთი ჩამოთვლილი ორგანიზაციიდან ყველა ძალიან დიდ პატივისცემ იმ ადამიანებს, ვისაც ჩემი მეგობრები არიან, მათ შორის ლიდერები ქართული იდეის, ქართული მარშის. ამას რატომ მოყავს ის ეს მაგალითი, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზღვრელი ზეცართავის სახელი ეს ქართული ძალიან ლაკონურად გამოხატავს სამოქმედო გეგმას ამ პარტიებისა და ყველას ამწობს ქართული. სამწუხაროდ გადაკვეთის წერტილი საერთო ღირებულებათა სისტემაში ხშირ შემთხვევაში მათ შორის არ არსებობს. კითხვა ხომ უნდა დასვას ვინმე? რატომ? ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს კითხვა უნდა დაისვას საზოგადოებიდან. და ჩვენ, სათითაო თქვენს, მეც და ჩვენი ერთგული ტელემაყურებელი, რომელიც ახლა გვიცხერის ეკრანებიდან, ჩვენ უნდა გავხდეთ მაკონსოლიდირებელი მთავარი ფაქტორი. ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ ცალკე გათითოკაცებული პარტიები ვერაფერს კონსოლიდაციას ვერ ახდენენ. იმიტომ რომ თქვენ თვით ქართულიო ბევრი. ისინი, მოდის ვიხდი, ისინი კონკურენტს ხედავენ ერთმანეთში და სრულიად კანონზომიერად. და საერთო გადაკვეთის წერტილზე ვინ უნდა მიუთითოს თუ არა საზოგადოება? ამიტომ ჩვენ ბრძოლას დავიწყებთ სწორედ საზოგადოებიდან. ანუ თქვენ, ახლა მე ქართულს ახსენებდი და ბევრს საერთოდ არა აქვს ქართულთან კავშირი. დღეს ხდება რა, რომ მანიპულირება ხდება მოსახლეობაზე. იგივე ნაციონალურ მოძრაობასაც კარგი სახელი ჰქონდა, ნაციონალური მოძრაობა, ხო? ანუ ესეც რაღაც ეროვნული რაღაც ნიშნის მატარებელია, მაგრამ დღეს არის პარტიები, რომლებიც იქმნებენ აი ამ სახელებს რაღაც საზოგადოებრივ შეცდომის შეყვანის მიზნით და აფუჭებენ იგივე იმ ეროვნულ რაღაცა ფასეულობებს წინ ამისთვის ბრძოლასაც, იმიტომ რომ ზოგს გონია, რომ აი რაღაცა იბზვიან და აფუჭებენ ამ ყველაფერს, აფუჭებენ სიმართლეს და აუფასურებენ აი ამ დევალვაციას ახდენენ. ტექნოლოგია. დიახ, ტექნოლოგიები არის ეს ყველაფერი და აი ხა თქვენ, აი მოდი კონკრეტიკა რო შემოვიტანოთ უფრო მეტი. ხა თქვენ ცოტა ძირითადად მე ზოგადად საუბრობთ. აი რომ დაწურულად მოვიდა. აი თქვენ ამბობთ, რომ რაღაცა ჩვენ უნდა ვაიძულოთ ეს ხელისუფლება. აი ეს როგორ უნდა მოახერხოთ, როდესაც ყველაფერი ამათხევშია. მთელი ეს არასამთავრობო სექტორი, რომელიც არის უცხო ქვეყნის აგენტურა, თამამად შეიძლება ამის თქმა. ტელევიზიები, რომლებიც არის მთლიანად დაკომპლექტებული ამ ფსევდოლიბერალებით და ანტიქართული პოლიტიკას აწარმოებენ. პარლამენტი, სადაც ძიან ასევე ქვეყნის, რა ვიცი, ფასეულობების და ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო ხალხი. ანუ ვის უნდა დაელაპარაკო თქვენ მაინტერესებს? ვის? და ვის უნდა მიაღწევინო შედეგი მაინტერესებს? ეხლა თქვენ კითხვაზე მეკავცე პასუხს. ეხლა თუ ისინი, თქვენ თუ იმას ფიქრობთ, რომ აი ხალხი შეიკრიბა, ეს ხო არის? კი ბატონო, გეთანხმებით, რომ თუ ეს საზოგადოება გამოვა ქუჩაში და დაანახეს მათ ძალას, ამაზე გაქვთ თქვენ საუბარი? ეს ხო არის? ამაში მე არ შეგეწინააღმდეგები თქვენ. ანუ ამაზე ლაპარაკობთ? ჩვენ, იმიტომ რომ სხვანაირად სამწუხაროდ ხელისუფლებასთან საუბარი, იგივე ქართულ მიწებზე, როდესაც იყო, გახსოვთ ალბათ, მაშინ როდესაც ხელისუფლება რო დაინახა ძალა, წავიდა დათმობის თორე, მანამდე გახსოვს იძახდა, რომ არც ხორწინება, არც ნარკოტიკული, ანუ არაფერზე არ მოდიოდნენ, იგივე თქვენ რო იყავით იმ კომისიაში, გახსოვთ ალბათ, ხო? მაგრამ რო დაინახეს იქ ფილარმონიაში და კომუნისტები რო ეძახეს, გახსოვთ, რო დაინახეს იქ ფილარმონიაში ქართული ძალა მართლა, მერე უკვე სხვანაირად დაიწყეს საუბარი. ამიტომ თქვენ ახლა ლაპარაკი გაქვთ ალბათ, შესანიშნავი მაგალითი მოიყვანეთ. ხო, ანუ თქვენ გაქვთ საუბარი ალბათ
Setolaze, ho? Konstitucijur čarčuš. Nikolos, tkven moiqvanit zalian kargi modeli, laboratoriuli modeli, imisa, tu rogor sheizleba, sazogadoebrivi zetsolis shedegad, garkveuli datmobebize, tsaviqvanot, nebismieri khelisupleba. Konkretulad, kartul ocnebaze, ekha saubari ar, nebismieri khelisuplebas. Gaqs თავის სასარგებლოდ, ხელისუფლების სასარგებლოდ, ზუსტად იმდენი, რამდენსაც მას უთმობს ხალხი და საზოგადოება. Სწორედ დამონებული საზოგადოების პრინციპი არის ის, რომ ის კარგავს ღირსებას, კარგავს მატერიალურ კეთილდღეობას, მიისწრაფის ქვეყნიდან და აი გაღატაკებისა და ქვეყნიდან განდევნის პოლიტიკა, ეს არ არის ბოლო ხუთი წლის პოლიტიკა, დამეთანხმებით. ეს არის მინიმუმ 2002 წლიდან დაწყებული აქტიური პოლიტიკა, რასაც შემდგომში წინა მართველმა უწოდა ლაბორატორიული რეფორმების, უბრალოდ დემოკრატიული რეფორმების ლაბორატორია ქვეყანას და რეალურად საცდელ ვირთხებად იყვნენ გამოყენებული ჩვენი მოქალაქეები. იქნებოდა ეს პენტენციურ სისტემაში ჩვენი პატიმრების მოთავსების რიცხობრივი მაჩვენებლით ევროპაში მეორე ადგილი, მსოფლიოში მეორე ადგილი და ევროპაში პირველი ადგილი. იქნებოდა ეს ქვეყნიდან მიგრაციის შეუქცევადი ნაკადი, რომელიც წელიწადში 160,000-მდე ადამიანს გულისხმობდა. იქნებოდა ეს სოციალურად დაუცველთა, ანუ სიღატაკის ზღვარს ქვემოთ მყოფთა ერთიანი რაოდენობის მილიონიანი, თითქმის 940,000-იანი მაჩვენებელი იყო 2009-2010 წლებში. Და დღესდღეობით ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ, რომ საქართველო მივიღეთ უკვე დემოგრაფიულ პლაზმა გამოცლილ სახელმწიფოდ წოდებულ ტერიტორიულ წარმონაქმნად, სადაც ბოდის ვიხდი ალეგორიული გამოთქმისთვის, მაგრამ ღობეყორე მონგრეულ სახლად ქცეული ტერიტორია, სადაც ღორები გადარბიან და გადმოვიდნენ. აი, ჩემ კითხვას რო გავცეთ პასუხი. ანუ ჩემ კითხვას მინდა გავცეთ. ანუ თქვენ არ გამორიცხავთ, რომ აი ანუ საით მიმყავს მე ჩემი აქტიურობა. დი, დი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ წამოსულ ვარ პოლიტიკური კოალიციიდან, იმიტომ რომ დავჯდეს სახლში და ამ ყველაფერს უყურო გვერდიდან. მე ვთვლი, რომ არსებობს გარკვეული ტაქტიკა და როდესაც გაქვს საჯარო ცნობადობა, მაღალი ცნობადობა, თუკი გაქვს ამასთან ერთად პოლიტიკური საქმიანობის რეიტინგული ნდობის გამომხატველი მაჩვენებელი, შენ რა თქმა უნდა უფლება არ აქვს, რომ სახლში დაჯდე და იჯდე შენთვის სახლში. შენ რაღაც უნდა მოიმოქმედო. აი ეს რაღაც მოქმედება არის სწორედ ის, რომ მე ვაპირებ საზოგადოებრივ აქტიურობას. საზოგადოებრივი აქტიურობა უნდა ჩამოყალიბდეს იმ პრიორიტეტების მიხედვით, რომელიც როგორც გამოწვევა არის ქვეყნის წინაშე. პირველი, ეს არის ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. მეორე, ეს არის ჩვენი დიასპორების თემა, ვინაიდან ჩვენ კარგავთ მკვიდრ მოსახლეობას. ანუ ტერიტორიული მთლიანობა და ჩვენი მკვიდრი მოსახლეობა, მოდი გამოვკვეთოთ, ეს არის უმთავრესი საკითხი, რომლის გარშემოც ნამდვილად უნდა მოხდეს კონსოლიდაცია და არა კუჭი და არა სოციალური პრობლემები მხოლოდ. ვინაიდან თუ არ ვიქნებით სახელმწიფო, თუ არ ვიქნებით შემდგარი ქვეყანა ერის სახელმწიფოს პრინციპით, აღარც ის კუჭი გვინდა, აღარც ის სოციალური პრობლემების მოგვარება გვინდა, თუ ჩვენს იქეთ საქართველოს როგორც სახელმწიფოს არსებობა აღარ უწერია. ამიტომ ამ პრობლემების გარშემო მე ვაპირებ გააქტიურებას, გარკვეული ფორმით, გარკვეული შინაარსით. რა თქმა უნდა, ამაზე ახლა მე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ყველაფერს თავისი საძირკვლის ჩაყრის პერიოდი აქვს, დაშენების პერიოდი აქვს და მკისა და ხვნის პერიოდი აქვს და რა თქმა უნდა ამაზე ჩვენ შეგვეძლება რომ ის. თქვენ დიმიტრი გაქვთ ცნობადობაც, ეს დასტურდა კიდევაც არჩევნებში, მიღწეული შედეგი და უფრო მაღალი შედეგიც გექნებოდათ იგივე საპრეზიდენტო არჩევნებში, რომ ის ცნობილი განცხადება რომ თუ კი მეორეზე თუ რა სახალხო დამცველი ალბათ, ხო? არა, სახალხო დამცველზეც არის საუბარი და იგივე საპრეზიდენტო კანდიდატი. არის, მე არ ყოფილვარ საპრეზიდენტო კანდიდატი. თუ აი მე ვამბობ, რა ქალაქის მერთან დაკავშირებით იყო, როდესაც მერობის კანდიდატი. მერობის, დიახ, მერობეზე, როდესაც იქ იყო ნათქვამი, რომ თუ 70% თუ რაღაცა არ იქნებოდა ნაჩვენები შედეგი პირველი, იქ რაღაც პროცენტულობაზე მე მაქვს საუბარი და მე რა ესეთი ულტიმატუმი მე არასოდეს. არა, თქვენს მიმართ არისო ეს ახლა იცი საზოგადოება, რაც ამაქვს საუბარი და მე რა მინდა, იცით თქვა, რომ აი თქვენ ახლა ლაპარაკობთ ცნობადობაზე, აი ამ საზოგადოებაში რეალურად დიდ ავტორიტეტზე და პრინციპში არც ერთი თქვენს მიმართ პრობლემას არ წარმოადგენს, ცნობადობაც გაქვთ, ავტორიტეტი გაქვთ და ახლა შეიძლება ჯერ ადრე არის ლაპარაკი, მაგრამ ხომ არ აპირებთ გეგმაში, ხომ არ გაქვთ ის, რომ ანუ თქვენ ჩაუდგეთ ამ ყველაფერს სათავეში, თქვენ
გაუწიოთ ამ ყველაფერს ორგანიზება, იგივე ამ საზოგადოებრივი რაღაცა დარბაზი იქნება თუ საზოგადოებრივი ორგანიზაცია, რომელიც შემდგომ ნუ შეიძლება სხვა სახე მიიღოს ამ ყველაფერმა. ანუ შეიძლება რომ აი ამ ყველაფერზე აქეთკენ წავიდეს ეს პროცესები? მე ვფიქრობ რომ დრო ლიდერის გარეშე ხა კი რაც არ უნდა ეხა ჩვენ იდეების გარეშე შევიკრიბოთ ხალხმა, ეხა ჩვენც კარგად ვიცით რომ ლიდერის გარეშე შეუძლებელია რაღაცის მიღწევა. მე ვფიქრობ რომ ჩემი აქტიური პოლიტიკიდან ტაიმაუტის აღება და გვერდით გამოსვლა პირველ რიგში სწორედ უკავშირდება იმას, რომ მე შემდგომ ყველა ნაბიჯზე უნდა ავიღო პერსონალური პასუხისგებლობა, ეს ერთის მხრივ სირთულეებთანაც არის კავშირში, მაგრამ მეორის მხრივ ფუფუნება არის ის, რომ მე ჩემ თავს უკვე მთლიანად მე ვეკუთვნი და მთლიანად მე ვაცნობიერებ ჩემს შემდგომ მოქმედებებს იმ განსახორციელებელ გეგმასთან დაკავშირებით, რომლის მიმართაც ასე ვთქვათ ვაპირებ, რომ ავიღო ეს პასუხისგებლობა. და რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩემი პოლიტიკური გამოცდილება, ის უნარები, ის ჩვევები, რაც გამომიმუშავდა, მხოლოდ და მხოლოდ წაადგება ამ საქმის განხორციელებას და მე გითხარით კიდეც, პრიორიტეტები ამ შემთხვევაში ეს იქნება ორი დაკარგული რეგიონის ინტეგრირების საკითხი საქართველოს ორგანულ შემადგენელ ნაწილად და ჩვენი დაკარგული ადამიანების უკან დაბრუნების პოლიტიკური, საზოგადოებრივი, სოციალური და ეკონომიკური პირობების განსაზღვრა. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც მე შევეცდები რომ დაგეკითხო მაგ ხა ალბათ მოსახლეობის ინტერესი რომ დავაკმაყოფილოთ, იმიტომ უნდა შეკითხო. პრინციპში მე ვიცი ამ კითხვებზე პასუხი. რამე ხომ არ ყოფილა რაღაცა ის ბალანსი, გარკვეული პრობლემა რომ წამოხვედით იმ პარტიიდან, რომელშიც იყავით ბოლოს? არავითარო. და ხომ არ ყოფილა შემოთავაზებები ასევე სხვა პარტიიდან, იმიტომ რომ ეხა ნებისმიერი პარტია თქვენნაირ მოთამაშეს ნამდვილად ისურვებდა, იმიტომ რომ გაძლიერდებოდა ის ამითი და ხო არ ყოფილა რაღაც წინადადებები, იმიტომ რომ არანაირად მსგავსი რამ არ ყოფილა, ვინც მოყარის არიზებს იგი თავისა მტერია, მოგეხსენებათ და დღეს ნამდვილად ჩვენ უნდა საკუთარ შეცდომებზე ვისწავლოთ მომავლის შენება. და არავით არის ასე თქვა და მსგავსი რამ, რომ კონფლიქტური ვითარება, იქ დაძაბული სიტუაცია, იქ ვერ გაგება რაღაცა ნიუანსების, მსგავსი რაღაცას ადგილი არ აქვს. ყველაფერი დაკავშირებულია, კიდე ერთხელ ვემეორებ, იმ შესაძლებლობების რეალიზაციასთან, რომლითაც მე თავის დროზე მოვედი კოალიციაში და შესაბამისად მიმაჩნია, რომ ის შესაძლებლობები, ის გამოცდილება, ანუ ყველა ფიდობიანად დაშორდი თქვენ გუნდს ისე რომ პროფესია. აი ხა მე მინა ჩვენს პოლიტიკურ დღევანდელ რეალობასაც შევეხოთ, აი დღეს ყველაზე აქტუალურია ქვეყანაში ის გაგზავნილი წერილი, რომელიც გაიგზავნა კვირიკაშვილის ხრიდან და ლამის ხრიდან და პოცონზე დაწვა კვირიკაშვილი. ჩვენ მოვისმინეთ გიანკელის განცხადება, რომ რუსეთთან უნდა დაილაპარაკოთ, იგივე გააკეთა სტონტელბერგმა, ნატოს გენერალურმა მდივანმა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რაღაცა ცვლილებები ხდება ქართულ პოლიტიკაში, იმიტომ რომ ეს წერილები, იგივე იანკელის ასეთი განცხადება არავის არ ახსოვს. ანუ რაღაცა რა ხდება? ანუ თქვენ როგორ შეფასებას აკეთებთ? რაღაცა გადადანწილება ხდება თუ რა არის? თქვენ მოგეხსენებათ, რომ ანტირუსული კამპანიის ფარგლებში ნეოლიბერალური ძალები ფაქტიურად გაერთიანებულნი არიან და ერთსულოვანნი არიან. ისინი ყოველთვის მუშაობენ ეგრეთ წოდებულ ერთიან message box-ზე, თუ როგორ მოახდინონ პედალირება, შესაბამისად ფოკუსირება პრობლემების, რომელიც მათი თვალსაზრისით უკავშირდება რუსული რბილი ძალის, ასე ვთქვათ, განხორციელება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე, რაც სხვა არაფერია, თუ არა მორიგჯერ მცდელობა იმისა, რომ საქართველო დააცილონ ტერიტორიული მთლიანობის პოლიტიკური ფასის განსაზღვრის შესაძლებლობას. სხვა არაფერი. ეს არის პირდაპირი ნიშანი იმისა, ამისი უფრო სწორად მტკიცებულება გახლავთ ის ფაქტი, რომ ძალიან ცოტა ხნის წინ ნატოს სახელით ერთ-ერთი ექსპერტი, თქვენთვის კარგად ცნობილი ლუკოფი, რომელიც პირდაპირ მოგვიწოდებდა, რომ ნატოს მეხუთე მუხლის გაუთვალისწინებლად საქართველოს ნატოში ინტეგრირების საკითხი, ეს არის არც ის განცხადებები იანკელის, დიმიტრი, ანუ რაღაცა ერთი წუთი დაგვჭირდა. ანუ ქრონ არ ერთი წუთი დაგვჭირდა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ გავაგზელებთ მეორე ბლოკში სამს, მაგრამ აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს განცხადება იანკელის, ეს ლუკოფის გასაგებია? ანუ რაღაცა ცვლილებებს მოასწავებს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ბატონი კვირიკაშვილის განცხადება იყო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. ამ განცხადების პოლიტიკური მნიშვნელობის თაობაზე ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ქილიკი გვესმის ჩვენ, განსაკუთრებით ამ ლიბერალური ძალების მხრიდან, მაგრამ სწორედ ამ განცხადების შემდგომ, როდესაც რუსეთის ფედერაციის საგარეო უწყებიდან მივიღეთ ჩვენ საპასუხო წერილი, ძალიან მალე, მეორე, მესამე დღეს,
გააკეთა განცხადება ნატოს გენერალური მდივნის მხრიდან, რომელმაც ღიად გააკეთა განცხადება და მხარი დაუჭირა რუსულ-ქართულ დიალოგს უმაღლეს დონეზე, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს შემდგომი სტატუსის განსაზღვრის პერსპექტივით და ამასვე მოყვა რამოდენიმე საათში ამერიკის შეერთებული შტატების ათ უკვე ყოფილი ელჩის იანკელის განცხადებას გულისხმობ, რომელმაც მან ესეთი რამ თქვა: ჩვენ ვართ ოკეანის გაღმა, თქვენ კი გაქვთ გრძელი საზღვარი რუსეთის ფედერაციასთან და იქნებოდა ყველაზე რაციონალური გამოსავალი, რომ თქვენ დაუჯდეთ რუს კოლეგებს პირისპირ და განახორციელოთ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური დიალოგი. დიმიტრი, შევახსენებთ მაყურებელს ეთერში გაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლო ჯავანაძე, სტუმრად ყავს ყოფილი პარლამენტის წევრი ტონი დიმიტრი ლოთკიფანიძე, შევხვდებით რამდენიმე წუთში, გავაგრძელებთ გადაცემას. მოგესალმებით, ვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლო ჯავანაძე, დღეს ჩვენ სტუმრად ყავს საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრი ბატონი დიმიტრი ლოთკიფანიძე. ბატონ დიმიტრისთან სანამ გადავიდოდეთ სიტყვით და კითხვას დაუსმებდით, მე მინდა რამდენიმე მნიშვნელოვან თემა შევეხო, რომელმაც შეძრა მთელი ქვეყანა და ბევრმა შეიძლება არც იცოდეთ ეს ფაქტი. აზერბაიჯანში კახის რაიონში მოხდა საკმაოდ შემზარავი ფაქტი. ადგილი არის ის ადგილი, სადაც მომიყვანეს პოლიციის განყოფილება და აი აქ მაწამეს. აქ ბინადრობენ მოძალადეები. კათიშ პოლიციელები და კათიშ. ეს აზერბაიჯანში ქალაქ კახში გადაღებული ვიდეო მასალაა, რომელიც კურიერს ბესო კუზიბაბაშვილმა მიაწოდა. ის ამბობს, რომ აზერბაიჯანულმა პოლიციელებმა ერთი კვირის წინ სასტიკად სცემეს და აწამეს, სადაც ჩვენთვის ვიდეო ინტერვიუ სრულად ჩაეწერა. თუმცა ამბობს, რომ გადაღების დროსაც პოლიციის თანამშრომლები უთვალთვალებდნენ და მხოლოდ ამის მოყოლა მოასწრო. კამათის გამო ქალაქის პოლიციის თანამშრომლებმა დამაკავეს და თხოვეს, რომ გავყოლილიღავი განყოფილებაში. განყოფილებაში რომ იმყვანეს. მომაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა. ლანძღვაგინება და მე წავყევი აგრესიას. აგრესიას რო აყვევი, მაშინ დამისხეს ფიზიკური ძალადობა და წამება. ის რისი მოყოლაც ვიდეო ინტერვიუში ვერ მოასწრო და ვერ გვაჩვენა ფოტოებით გამოგვიგზავნა. ამ ფოტოსურათებზე კარგად ჩანს, რომ კახის მაცხოვრებელს ხელზე ფიზიკური დაზიანებები აქვს. ბესო კუზიბაბაშვილმა ამჯერად უკვე სატელეფონო ინტერვიუში გვიამბო, რომ აზერბაიჯანელმა პოლიციელებმა ის ეთნიკური და რელიგიური ნიშნით გამოარჩიეს და ამის გამო სცემეს. მე მქონდა საუბარი ბესო კუზიბაბაშვილის მასთან, შენგელი კუზიბაბაშვილთან და მან თქვა, რომ ბესოს ჯვარი გაუტეხეს, რელიგიური ეთნიკური ნიშნით მას სასტიკად შეურაცხყოფა მიაყენეს, სცემეს, აწამეს, არ მისცეს უფლება სამატყოფოში გადასვლის. ეხა ეს ადამიანი იმყოფება საკმაოდ ძიმე ვითარებაში, მაგრამ უნდა გითხრათ სამართლიანობისთვის, რომ აზერბაიჯანში საქართველოს კონსული ჩავიდა და საკმაოდ ისეთი მკაცრი საუბარი ქონა მას აზერბაიჯანის სამართალდამცავებთან, მაგრამ ჩვენ უფლებადამცველთა გაერთიანება ამ საქმეს ასე არ დავტოვებთ. ბოლომდე მივიყვან, დღეს ხვათაშორის ქონდა დაგეგმილი სახალხო დამცველის ოფისში შეტანა განცხადების და გარკვეული ბრიფინგის ჩატარების, მაგრამ ბატონი შენგელი, ანუ ბესოს ძმა, ვერ ჩამოვიდა და რაღაც ინფორმაციებს ელოდებოდა აზერბაიჯანიდან, ვინაიდან ჩვენ კარგად მოგეხსენება დელიკატური თემა და ვერ ვიდები სიტუაციის გამწვავებას და მე მინდა მივმართო აზერბაიჯანის ხელისუფლებას. თუ ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენ შორის რაღაც კეთილმეზობლური და რაღაც მეგობრული დამოკიდებულება, ეს ესე არ უნდა ხდებოდეს. თქვენ თუ ეკლესიებს ხურავთ, თქვენ თუ რელიგიური, ეთნიკური ნიშნით ხალხს დევნით, მაშინ ჩვენგან რატო ითხოვთ აქ, რომ საქართველოში აი ესეთი სხვა სიტუაცია იყოს? ქვემო ქართლში ვინმე გაბედავს, რომ აზერბაიჯანელებს შეეხოს ამდაგვარად? აი მაშინ მთლიანად აზერბაიჯანში არ არის იმდენი მეჩეთი, რამდენიც ქვემო ქართლში. ალიევს რომ ანახეს რუკა, კინაღამ გაგიჩნდა ამდენი მეჩეთი ჩვენთან არ არისო. და ნებისმიერ პიროვნებას თმიდან ბეწვი რო ჩამოუვარდეს, აქ იქნება აზერბაიჯანის პარლამენტის დელეგაცია, აზერბაიჯანული დელეგაციები და სოკარი და მთელი ამბავი, ხო? და რა დაგიშავათ ამისთანა ჩვენმა ეთნოსმა, რომ იქ როგორი პრესში იმყოფებიან? სხვათაშორის ეს არის იშვიათი ფაქტი, როდესაც საინგილოდან, ჩვენი ისტორიული ჰერეთიდან ლაპარაკობს პიროვნება იქ პრობლემებზე, თორე ყველა გაჩუმებულია, საშინელი პრესი მიდის, ჩვენთან თუ იზრდება აზერბაიჯანული ეთნოსი ყოველწლიურად, იქ პირიქით მცირდება, იმიტომ რომ ხალხი გამორბის, პრობლემებია
ჯანდაცვის მიმართულებით და საშინელი სიტუაცია. ამიტომ მე მოუწოდებ აზერბაიჯანის ხელისუფლებას, ეს ესე არ ასე არ ჩაივლის ჩემო მეგობრებო და რაღაცა ყველაფერს აქვს თავის მოთმინების ფიალა და საქართველოს ხელისუფლებასაც მიუმართავ მე რომ რა არიცით ეხა ყველაფერს ესე წაყრუებაც არ შეიძლება. მე ძალიან გამიხედა ეხა ის კონსული რო ჩავიდა იქ და მკაცრი საუბარი ქონდა, მაგრამ იქ თუ კი ჩვენ აქ მეჩეთებს უხსნით, მათ იქაც ქართული ეკლესიები უნდა გაიხსნას და მხოლოდ რაღაცა ერთ გიორგობას არ უნდა იხსნებოდეს ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარი და ქართველებიც უნდა იყვნენ იმ პირობებში, რა პირობებშიც არიან დღეს ჩვენთან აზერბაიჯანელები ქვემო ქართლში. ეხა ვიღაცა მიტყვის ალბათ რომ სად არის ის NGO-ები რომლებიც წვირიან რომ აი მუსლიმების რელიგიური უმცირესობების უფლებები ირღვევა, სად არიან ჩემო კარგებოდა? ეხა ესენი არიან უცხო ქვეყნის აგენტურა. ეხა ერთ-ერთი ინფორმაციაც უნდა გამცნოთ, რომელიც ასევე ადასტურებს, რომ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობენ უცხო ქვეყანაზე და ამის ნათელი დასტური გახლავთ ის, რომ ერთ-ერთი დავა, რომელიც წარმოიშვა საქართველოში ტაძართან დაკავშირებით, არასამთავრობო ორგანიზაციები არა ქართულ მხარეს, არამედ იმ უცხო ქვეყნის ინტერესებს იცავენ, რომლებიც უპირისპირდებიან საქართველოს საპატრიარქოს. ეპო მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება, ძირძველი ქართული ტაძრები აღმოჩნდა, იქ იყო ქართული ტაძრები და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიამ დაიბრუნა თავისი ძირძველი ტაძარი. რომელ რელიგიურ კონფესიას დარჩება სადაო ეკლესია? საქალაქო სასამართლოში პრეცედენტული საქმის პირველი მოსამზადებელი სხდომა გამართა. სომხური ეკლესიის ინტერესებს ორი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები იცავენ. იმ ეკლესიაზე, რომელზეც უთითებს საპატრიარქო, რომ აქ იყო ჯურის გამოჩენების ეკლესია, ჩვენმა ექსპერტულმა შეფასებამ აჩვენა, რომ ეს ეკლესია თბილისის სრულიად სხვა ტერიტორიაზე მდებარეობს. შესაბამისად, ეს უკვე უთითებს მიღებული გადაწყვეტილების დაუსაბუთებლობაზე. საჯარო რეესტრს უკვე აქვს დაყენებული შუამდგომლობა საქმის შეწყვეტის თაობაზე და ის მისი არგუმენტი ძირითადად არის ფორმალური, იმის თაობაზე, რომ სომხეთის ეპარქიას არ აქვს კანონიერი ინტერესი ძეგლის მიმართ. ესე იგი, საქართველოს სახელმწიფომ დაადასტურა, რომ ის სადაო ტაძარი არის ქართული მართლმადიდებლური ტაძარი, რომელიც გაასაჩივრა ეს გადაწყვეტილება აი ამ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, სომეხთა სამოციქულო ეკლესიამ მიმდინარეობს დავა და ეს ორი არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი, რომლის იურისტია თამთა მიქელაძე და ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის იურისტი გვანცა ლომია, იცავენ აი ამ ჩვენს მოპირისპირე მხარეს, ანუ სომხურ ეკლესიას. ეხა მე ყველას თავისი მიზანი აქვს ამ ქვეყანაზე, მაგრამ აი ჩემთვის უბრალოდ გაუგებარია, შე თუ ხარ ქართული არასამთავრობო ორგანიზაცია, რატო არ უნდა დაიცვა ქართული მხარე და რატო უნდა დაიცვა მაგალითად სომხური მხარე? აი მე მაგიტომ ლაპარაკობ, რომ ეს ხალხი იცავენ, ზოგი თურქული სპეცსამსახურების აგენტები არიან, ზოგი აზერბაიჯანული, ზოგი დასავლეთიდან იღებენ გრანტებს და მე რატო გიკვირთ, რომ ესენი რაღაცა სასიკეთოს იტყვიან ჩვენი ქვეყნის შესახებ? და აქედანაც ლუსტრაცია ჩანს, რომ ვინ არიან ეს ხალხი და რატო ებზვიან ესენი ეკლესიას, რატო ებზვიან ეროვნულ ფასეულობებს? და ეს არის იმ 9 წლიანი ბრძოლის შედეგი, რომელსაც ახორციელებდა სააკაშვილი ქართულ ხალხზე. ადრე გახსოვთ ალბათ იყო ესეთი შექმნილი პატრიოტთა ბანაკები და პატრიოტთა ბანაკებში მართლა პატრიოტული სულისკვეთება კი არ იყო, არამედ სხვა. მე მართლა მინდა რომ თქვენ ერთმანეთ გაიცნოთ, დაუმეგობრდეთ, შეგიყვარდეთ ერთმანეთი, სხვა შორის ხეები და ბუჩქები საკმარისათა რომ გაისეენ გამოისეენოთ. ყველა იგულისხმებს. ეხა ვიღაცა შეიძლება გაეცინოს, ეხა კი ააშენეს ორი ფსიქიატრიული კლინიკა საქართველოს, აშენებენ უბრალოდ, მაგრამ ეხა აი წარმოიდგინეთ, პრეზიდენტი ეუნება ჩვენ ახალგაზრდობას, რომლებიც იქ არიან ზოგი 16-17 წლის ბავშვი, აგერ არის ვისა რა ქვია ბუჩქებიო და წადითო და აი ეხა ჩვენ გვიკვირს მერე რომ აი ეს თაობას, რომლებსაც ესენის დიდნე, ზოგი მართლა გადაუგვარეს, ზოგიერთს მართლა აზროვნება და იმიტომაც არის რესპუბლიკის მოედანზე ახალგაზრდები, ზოგი იმაზე კი არ გამოდის მიწების დაცვაზე და ეროვნულ ფასეულობებზე, არამედ ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციაზე. ამიტომაც არის ჩემო მეგობრებო, რომ აი ესეთი იურისტები ყავთ ჩვენ ზოგიერთები, რომ ქართულ ინტერესებს კი არ გამოხატავენ, სხვა ქვეყნის ინტერესებს გამოხატავენ და ეს არის კატასტროფა, ეს არის სრული კატასტროფა. და კიდე კარგი რომ მართლა სააკაშვილი წავიდა, თორე უფრო მეტად კიდე რამდენ ბუჩქებზე და რამდენ სხვა რამეზე მერე გამოვიდოდა ალბათ და აბა მოდი ერთად ის ქნა ვიკაიფოთო და რაღაცა ნარკოტიკები გავსინჯოთო. შემდგომ მისი მოწოდება ეს იქნებოდა, იმიტომ რომ ეხა ერთ ბუჩქებიდან გადავიდოდა უკვე სხვა რაღაცას. და ეს არის საგანგაშო.
Dimitri, აი ახლა შენ შენც ნახე ალბათ ის სიტუაცია რომელიც არის. დიდი ხანია ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ იგივე. ჩვენ მარტო აფხაზეთთან სამაჩაფლო რო კონდეს პრობლემა, კიდე დემარკაცია საზღვრების, როდესაც არ არის გაკეთებული, ეს ნიშნავს ორ ქვეყანას შორის არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობას. ჩვენ აზერბაიჯანელები გვეუბნებიან, რომ ჩვენი არის დავით გარეჯი, ჩვენია ერისიმედი და კიდე რაღაცებზე აქვთ ცოტა მინიშნებები კიდე თქვენ ცითით რა ტერიტორიებზე. იგივე სომხეთანაც დემარკაცია არ მომხდარა. Ну თურქეთზე ყო საუბარი ზედმეტია, ერდოღანი ყველა დღე გამოდის აჭარა ჩვენი არიო. Ანუ აი ამ პრობლემას რომელიც არის ახლა შექმნილი, თქვენ როგორ ფიქრობთ? Აი მე ცოტა скеპტიციში ვარ, იმიტომ რომ ხშირად რო აი რა შეიძლება ჩვენ დაუპირისპიროთ და აი ამ პრობლემებს აღმოფხაზე ვიმუშაოთ. Აი ზუსტად საქმეც მაგაშია და ზუსტად მივედით კიდევ ერთ საჭირო როდო და ძალიან მნიშვნელოვან საკითხამდე, რომლის ასე თქვათ რა ესეთ სიტუაციიდან გამოსავალით ჩემი აზრით სწორედ არის აი ეს თემა, რომელზეც ჩვენ საუბრობდით გადაცემის დასაწყისში და გულისხმობდით საზოგადოებრივი აქტიურობის შემდგომი გაგრძელების შესაძლებლობას. თქვენ ძალიან საინტერესო სიუჟეტი ჰქონდათ კახიდან. მართლა სიმპტომატურია, რომ ისტორიული ჰერეთის მოსახლეობა მარც თუ ისე დიდი ხნის წინ გამართა საპროტესტო აქცია თბილისში აზერბაიჯანის საელჩოს წინაშე და გამოდგავდა პროტესტს იმასთან დაკავშირებით, რომ ურმუხის წმინდა გიორგის ეკლესიაში მათ აღარ ეძლეოდათ იმ სიხშირით და საშუალებით, ასე ვთქვათ, იმ სიხშირით მომლოცველობა, რომლითაც ისინი ტრადიციულად სარგებლობდნენ ხოლმე. ჯერ კიდევ პარლამენტში მუშაობის პერიოდში გახდით ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. მე ხშირად მქონდა შეხება კახის, ნუხის, ზაქათალოს მაცხოვრებლებთან და ძალიან კარგად მახსოვს ერთ-ერთი ქალბატონი ელინა საფაროვა. ეს არის აზერბაიჯანული გვარი, ეთნიკურად ქართველი ადამიანისა და იქ მინდა აღვნიშნო, რომ გვარების ტარების უფლებათ შეზღუდული აქვს საკმაოდ და ფაქტიურად ქართული გვარის სტარების უფლების შეზღუდვიდან გამომდინარე ისინი სარგებლობენ უკვე ადგილობრივი გვარებით და მაშინ მე დამირეკა ქალბატონმა ელინათმა და პირდაპირ მითხრა, რომ ისინი იზღუდებოდნენ საქართველოდან კლასგარეშე ქართული ლიტერატურის შემოტანით ქვეყნის ტერიტორიაზე. ეს მაშინ, როდესაც მე საინტერესო ისტორია მინდა გითხრათ, ფაქტი უნდა დაგიფიქსიროთ ეთერში. 2009 წლამდე, ბატონო ნიკა, საქართველოს საჯარო სკოლებში ეთნიკური აზერბაიჯანელები დასახლებულ რაიონებში, როგორც არის მარნეული, ბოლნისი, დმანისი, გარდაბანი, ისტორიის სახელმძღვანელო შემოდიოდა აზერბაიჯანის განათლების სამინისტროს მიერ დამტკიცებული სასწავლო ბადის ფარგლებში, როგორც სტანდარტისა და ის იყო პირდაპირ, ასე ვთქვათ, ანარეკლი და პირდაპირი პროექცია იმ იდეოლოგიისა, რასაც თქვა აზერბაიჯანის სახელმწიფოში ოფიციალური ისტორიოგრაფები წერდნენ თავისი სკოლებისთვის. მე მაშინ პარლამენტში ღიად დაუპირისპირდი ამ ფაქტს და ამას დავარქვი კულტურული ინტერვენციის მცდელობა, რასაც მოყვა სხვადასხვა რეაგირება. 2009 წლის მერე ვითომ ითარგმნა ქართული სახელმძღვანელოები აზერბაიჯანულ ენაზე და შემდგომში აღმოჩნდა, რომ ხარბეზები იყო თარგმანში და პრაქტიკულად წლები გადის ისე, რომ კვალიფიციურ თარგმანს მოკლებული არის ის ქართული სახელმძღვანელოები, რომელთაც უნდა იზრდებოდნენ მათ შორის აზერბაიჯანელი ბავშვები ეთნიკური აზერბაიჯანელებით დასახლებულ რაიონებში. ჩიჩხიტურის თხემი, ბერთუბანი, დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსთან დაწყებული პრობლემები, რომელიც სრულიად სამართლიანად აღნიშნეთ, დაკავშირებულია საზღვრების დემარკაციის პრობლემებთან. იგივე ჰუჯაბისა და მარნეულის ეპარქიაში არსებული პრობლემა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჰუჯაბის მეათე საუკუნის უნიკალური სამონასტრო კომპლექსი, რომელიც სადაო ტერიტორიაზე იმყოფება, მოკლებულია ქართული მხარისგან ზრუნველობას. ანუ ჩვენ ვერ ვაქცევთ ყურადღებას მხოლოდ იმიტომ, რომ ის არადემარკირებულ ზონაშია მოქცეული და დღემდე ეს საკითხი ღიად რჩება. 32% ჩვენი ქვეყნის საზღვრებისა არ არის დემარკირებული. აი, ვიცით არის, ბატონო დიმიტრი, ჩვენ აი როგორი დამოკიდებულება გვაქვს, ისი? აი, მოდი რა, ყველა ვიცით რა ხდება ჩვენ ქვემო ქართლში და რა ხდება საინგილოში. აუ, არ გვიდა ლაპარაკი რა, მოდი რა აზერბაიჯანი არ გავაბრაზოთ და გაზი არ შეგვიწყვიტოს სოკარი. მე იქ სამცხე-ჯავახეთში საერთოდ კონსტიტუციის და კანონმდებლობის დარღვევა სომხეთის მოქალაქეები აღმოჩნდნენ საგარეჯოს იმ საკრებულოში. და იქაც ისეთი პროცესები მიდის, რომ გული მისკდება, რომ მაწვიან ინფორმაცია. საკრებულოში?
სკახეთში აქვია საგარეჯოშიო არისო იქ სომხეთის მოქალაქე. მე მქონდა პრესკონფერენცია ჩემ კოლეგებთან ერთად ნინო წმინდაში. აღმოჩნდა რომ 8 დეპუტატი ადგილობრივი თვითმმართველობის არის სომხეთის მოქალაქე. ხო და იქაც საჩორის თავმჯდომარე. ხო და იქაც სამცხე-ჯავახეთში ქართულ ტაძრებს ეხლა ვალეში მაგალითად კათოლიკური ტაძრის დარბევა მოხდა. იქ არაფერს არ ვიძახით, მოდი სომხები არ გავაბრაზოთ. მერე აქეთ აჭარაში ასეთი ექსპანსიურ პოლიტიკას ატარებს თურქეთი და ჯერ ერდოღანს წაუყრუეთ, დავით ოღლუს წაუყრუეთ, აგერ არქივში ამისთან ამბავი მოხდა და ტელევიზიებმა ერთმა არ გააშუქა ესა და არაფერს არ ვიძახით, ო მოიცა თურქებს არეწინოს და არაფერი არ გავაკ. ერთადერთი ეს რუსეთი მიდი მოვდივარ, ესე იგი ჩავდეთ მიწაში, რომელმაც შესაძლოა რომ თუ კი ჩვენ სწორი პოლიტიკა გვექნება, ჩვენ ინტერესები იქნას დაცული. მე არ ვიცი ესე ყველაფერი, ესე იგი ყველაფერს ვართმევთ ჩვენ მოწინააღმდეგეს რა. ესე იგი, ოღონდ რუსეთმა რაღაც არ განახორციელოს და თუკინა თურქეთმაც აიღოს ტერიტორია, აზერბაიჯანმაც აიღოს, სომხეთმაც აიღოს, ოღონდ რუსეთმა არ წაიღოს. აი დანარჩენება წაიღო თუ უნდა და ისმის კიდევაც ესეთი განცხადებები, რომ რა მოხთაო მე რა კაცო რა პრობლემა არის. მე დარწმუნებული ვარ ეს ხალხი, ვინც აი ის ართვინში ჩვენი შეურაცხყოფელი, აი ეს ქვეყნის შეურაცხყოფელი ის ღონისძიება არ გააშუქა, ხვალ ბათუმში რომ შემოვიდეს თურქული ჯარი, იტყვის ესენი განმათავისუფლებლები შემოვიდნენ. აი ესეთ აი საქართველოს არის ღია ცის ქვეშ ნამდვილად მუზეუმი, დაცული ნაგრძალი, ასე ვთქვათ, კულტურული მემკვიდრეობისა, რომლის წიაღშიც რა თქმა უნდა ადამიანები და ადამიანთა სოციალური ჯგუფები, ეთნიკური უმცირესობები, რელიგიური უმცირესობები, ლინგვისტური უმცირესობები, როგორც საქართველოსი იყრიან, ისე როგორც საქართველოსი იყრიან თავს, არსად სხვა რომელიმე ქვეყანაში დედამიწის ზურზე არ იყრიან თავს და არ თანაარსებობენ ესე ჰარმონიულად, ხო? მაშინ როდესაც ვთქვათ უბიხები, უდინები, წოვათუშები, ლეკები, დიდოელი ლეკები, ქისტები, არ ვიცი, აქეთ დუხაბორცები, რომლებიც ისეთი. აი დიმიტრი, გამოსავალი რა არის? ეხა ჩვენ ეხა რასაც ჩვენ ლაპარაკობთ. აი უკვე საზოგადოება სიმართლე როგორ გითხარ, მეც უკვე ნერვები მეშლება, აი იგივე მე აი ეს პირველი კი არის, რასაც ეხა ლაპარაკობ იგივე შენ. აი გამოსავალი, გამოსავალი ჩვენ იცით რა არის? ვართ თუ არა ვართ ამ ჭაში ჩავარდნილი, ძალიან ახლოს ავართ რომ ჩავარდეთ ამ იმ უძირო ჭაში, რომელიდანაც ამოსვლა იქნება ძნელი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? მე არ ვიცი, აი იგივე ტატუნაშვილის ამბავის გავიხსენოთ, ეხა რომ აი ეგეთი რამე ისტორიას არ ახსოვს, რომ მიცვალებულს არ გიბრუნებდნენ. აი გამოსავალი რა არის ეს ქვეყნის? მე პირადად კი ვიცი გამოსავალი რა და ხშირად ვსაუბრობ ამ ეთერში, მაგრამ თქვენი აი ვერსია რა არის, რომ აი რა როგორ უნდა გამოვიდეთ, რომ ჩვენ არამარტო აფხაზეთი და სამაჩაბლო, შეიძლება ისე რომ იცოდეთ აფხაზეთი და სამაჩაბლო უფრო ადვილად დავიბრუნოთ, ვიდრე სხვა ტერიტორიებზე, რომლებზეც ახლა მქონდა ლაპარაკი, ის შევინარჩუნოთ. აი სანამ ამ კითხვაზე უპასუხებდეთ, ეს ჩვენი აუცილებელი წესია, მაყურებელი უნდა შემოუშვათ, გისმენთ. გამარჯობა, მოესალმები. გისმენთ. მე ამინდაიცი, მე ვარ საქართველოს მოყვარული კაცი, მე 93 წლის კაცი ვარ და დავბერდი საქართველოსი და მიყვარს ქართველი ხალხი და საქართველო. ყოველ წამწუთში აჭარა, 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 არ სადარდივა, აჭარა საქართველო და საქართველოში იქნება აჭარა. მეტი სათქმელი არ აქვს, ზოგიერთებს აჭარა, აჭარა. გასაგებია ჩემო ბატონო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აჭარა თქვენი პოზიციას, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ძალიან კარგია, მაგრამ მეზობელი, რომელიც იძახის, რომ აჭარა უნდა მიიერთოს და იქ მიდის საკმაოდ ისლამიზაციის პროცესები და მედრესეები იხსნება, თქვენ აი ესეთი, თქვენ ნამდვილად მე მგონი არ შეგტკივათ აჭარაზე გული. აჭარაში რო იყოთ თქვენ და აჭარელი რო იყოთ, მე ეჭვიმეპარება საერთოდ თქვენ სიმართლე რო გითხრათ, რა პათოსი სხვანაირად ილაპარაკებთ, იმიტომ იქ არის საგანგაშო სიტუაცია და ამას ყველა საუბრობს და თქვენ რო იძახით ეხლა და აჭარა იქნება ნამდვილად საქართველოში და სხვა ტერიტორიებიც იქნება, რომლებიც არ არის ჩვენს იურისდიქციაში, მაგრამ ის რო კატასტროფული მდგომარეობა იქ, ამას ყველა საუბრობს. დიმიტრი, აი რაზეც დავსვი კითხვა მე, ანუ რა არის გამოსავალი ჩვენ რო აი ამ უძირო ჭიდან ამოვიდეთ და თუ არავარ ჩავარდილი რა თქმა უნდა. აჰა, ერთიანი ეროვნული ინტერესის გამოკვეთა. ნიკოლოს, რაზეც ჩვენ დასაწყისში დავიწყეთ საუბარი. ჩვენ ხო გახლეჩილი საზოგადოება ვართ. მე არ ვულისხმობ ამ შემთხვევაში სოციალურ გრადაციას და იმპაქტს, რომ 0.5%-ს გააჩნია ის ქონება, რაც დანარჩენ 99.5%-ს. რეალურად ჩვენ ვართ იდეოლოგიზირებული საზოგადოება, გახლეჩილი ორ არათანაბარ ნაწილად და ძალიან დიდი კაპიტალი, ძალიან დიდი ინტერესები, გეოპოლიტიკური მათ შორის, მართავს ამ ქვეყანას ჩვენი ინტერესების გაუთვალისწინებლად.
და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელშემწყობი ძალიან ბევრი ფაქტორი იმისა, რომ ხვალდაზე შეიძლება ბრძოლამ აზრი დაკარგოს ან შესუსტდეს ჩვენი პოტენციალი, მდგომარეობს იმაში, რომ ფიზიკურად ამ ქვეყანას საზოგადოება ტოვებს და მირბის. გადიან ახალგაზრდა ოჯახები. Реалурат ჩვენ რჩებით ჩვენი გენოფონდის გარეშე. დიდი მადლობა ერთი მაყურებელი და დაგიბრუნდებით დიმიტრი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ ისმენთ. მოგესალმებით გენაცვალებ. აი მე ერთადერთი რაც მინდა ყველაფერს სწორად ლაპარაკობთ, კარგად ლაპარაკობთ. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. მე ხნიერი ადამიანი ვარ და აი თქვენი იმედი ღამავს. და თქვენზე ახალგაზრდები აღარ აზროვნებენ ასე თქვენსავით. აი მე ძალიან მინდა რომ ყველა ასე იაზროვნოს, თორე დაიღუპება ეს ქვეყანა და ასეთი кай ქვეყანა არსად არის ხომ ხედავთ არა და სპეციალურად ამახინჯებენ და ეს ყოველჭკვიანი კაცის მხოლოდ იმას აკეთებს რომ ისეთი მთავრობა მოიყვანოს რომ ჩვენ ერთმანეთს დავეჭყოთ და დავხოცოთ. მე ნიშა სააკოვი ციხეში მინდა, სიკვდილი კი არ მინდა. გასაგებია ხალბატონ, დიდი მადლობა დიმიტრი ბოდიში ისევ გავაგზავნოთ 5 წუთი გადაფშა. ანუ თქვენ რასაც საუბრობთ, ანუ ამ ერთიანობაზე, კონსოლიდაციაზე. აი შეიძლება კი არა, ჩვენ სამწუხაროდ გაერთიანება ძალიან გვიჭირს. ჩვენ ნიკა, თუ დამეთანხმები, გჭირდება мама ერს დღეს, როგორც არასდროს, განსაკუთრებული ავტორიტეტი გჭირდება. მოსე გჭირდება, ილია ჭავჭავაძე გჭირდება, მაკონსოლიდირებელი ფაქტორი გჭირდება. ყველამ ვიცით პრობლემა რაშია. ეხლა რასაც მე ვსაუბრებ, რასაც თქვენი საუბრეთ, რასაც ხვალ ვისაუბრებ ამ ეთერში, ახალს არავინ არაფერს არ ეტყვის. მაგრამ კითხვა, რა ტექნოლოგია უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ერთმშვენიერ დღეს გავიღვიძოთ ქართველებმა და მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა, მიუხედავად სოციალური სტატუსისა, მიუხედავად ყველა სხვა დანარჩენი ადამიანური ინტერესისა, საკუთაცხოვრებო დონეზე იქნება ეს თუ პოლიტიკურ დონეზე იქნება, მიუხედავად ყველაფრისა, გავაცნობიერებთ, რომ ქვეყანა ხელიდან გვეცლება, თავდება ეს ქვეყანა ჩვენთან ერთად და ჩვენ, აი ვინც 50 წელს გადავწდით უკვე, რა ქვეყანას უტოვებთ ჩვენ შვილებს, ჩვენ შვილიშვილებს. ვაგებთ თუ არა აი ამ პასიური ცხოვრებისთვის პასუხის წინაშე. არის თუ არა ჩვენზე ზედგამოჭრილი სიტყვები, რომ სარწმუნოებაი თვინიერ კეთილ საქმისა არის მკვდარ. გვიშველის ჩვენ ისეთი სარწმუნოება, რომელიც არ იქნება გაცხადებული ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. იქნება ეს პოლიტიკოსისთვის პოლიტიკა თუ საზოგადო მოღვაწისთვის საზოგადოებრივი სხვა დარჩენილი, ასე ვთქვათ, საკითხებით დაკავება. ჩვენ ხომ ფაქტიურად ჩვენ საკეთებელს არ ვაკეთებთ. შესაბამისად, მე მიმაჩნია ბატონო ნიკოლოს, რომ ჩვენ დღეს გვეძლება ძალიან უნიკალური შანსი. უნიკალური შანსი გვეძლება, ვინაიდან სოფლიო არაერთგვაროვანია. სოფლიო გეოპოლიტიკა უკვე განიცდის იმგვარ კრიზისს, როდესაც ჰეგემონია ანგლოსაქსური გეოპოლიტიკის განხორციელებისა განიცდის კრახს და რეალურად იბადება აღმოსავლური გეოპოლიტიკის ინტერესები, იქნება ეს რუსული, ჩინური თუ ახლო, ასე ვთქვათ, ახალი ის პოლიტიკა, რომელიც ნელ-ნელა ყალიბდება რეალურად ინტერესებიდან გამომდინარე და ვისარგებლებ თუ არა ჩვენ ამ ახალი გეოპოლიტიკური ჭიდილის პროცესში, იმ ძალთა ბალანსის ჭყლეტის ქვეშ, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. ჩვენ აუცილებლად გვჭირდება მთელი ძალების მობილიზაცია ახლა იმისთვის, რომ რუსეთთან მოვახდინოთ ნორმალიზირება ურთიერთობების. ეს არის საკითხის მოგვარების ერთ-ერთი ნაბიჯი. ეს არ არის პროგრამა მაქსიმუმი. ეს არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რომლითაც ჩვენ უნდა გადავდგათ უკვე ჩვენი, ასე ვთქვათ. აი თქვენ თვლით თუ არა, რომ ჩვენ მე პირადად ეს ასუსტებიანი ნაბიჯები. ე როგორც ერეკლე მეფის დროს საქართველოს იყო ესე აი დაჯიჯგნილი ამ ტრიზგან და ერეკლეს სხვა გზა არ ქონა თუ არა იერთმორწმუნე რუსეთთან ურთიერთობის დამყარებისა, შეიძლება იქ რაღაცა დაარღვია რუსეთმა, მაგრამ ფაქტურად გადავჭი ჩვენ 400,000 თუ 600,000 იყო, ნუ 600,000-ზე მეტი არ იყო და ჩვენ 99 წლისთვის 5,900,000 იყო ქართველობა და დავიბრუნე ტერიტორიები აფხა, აჭარა, გურია და სამცხეჯო. თვლით თუ არა, რომ დღეს ხელისუფლებას მართლებს სწორედ ერეკლე მეფის სიბზნე და აი ერთ წუთში რომ ჩაეტიოთ. მე რა თქმა უნდა დაგეთანხმებით, რელევანტურია თქვენი შედარება, თქვენი მოყვანილი მაგალითი, თუმცა აქვე იმასაც დავზენ, რომ ეპოქა იცვლება და დღეს სხვა გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა, თუმცა მოცემულობა მესამე
Ара эпоха იწლება, მაგრამ სიტუაცია ქვეყნები იგივე რჩება რა. რუსეთი იგივეა, თურქეთი იგივეა და დასავლეთი იგივეა. ქვეყნები იგივე რჩება, მაგრამ ეკონომიკური პოტენციალი, სამხედრო პოტენციალი, სამხედრო პოლიტიკური ექსპანსიისთვის მზაობა ძალთა ბალანსის ფარგლებში სხვადასხვა დღეს რუსეთის გარშემო რეალურად ხდება ალყის დარტყმა. რეალურად ხდება ხანძრების გაჩენა უკრაინის მიმართულებით. რუსეთისთვის შორეული ბუფერი გახლავთ სირია, სადაც ძალიან დრამატულად მიმდინარეობს პროცესები და რეალურად ხდება, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტი ესკალაცია მოვლენებისა და ახლო ბუფერი გახლავთ ამიერკავკასია და საქართველო. მერთმა დაგვიფაროს აი ეს ცეცხლი სირიისა, გადმოედოს ამიერკავკასიას. რისი მცდელობაც სამწუხაროდ არის. დიდი მადლობა დიმიტრი, ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლო ჟავანაძე, სტუმრად ყავდა ჩვენ ყოფილი პარლამენტის წევრი ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე და ბატონო დიმიტრი, წარმატებებს გისურვებ ჩვენ ყოველთვის დაგითხოვთ ეთერს და მინდა რომ ჩვენი მომავალი გზა ისეთივე ნათელი იყოს, როგორც მანამდე იყო, ეროვნული და სახელმწიფოებრივი აზროვნებითა და ფასეულობების დაცვით. კარგად ზანდებოდეთ, ჩვენ შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს ტრადიციულად.